Шинага сакмета министрма Георгием Гебришвилма гардабанши дацвис полициис ахали административული шенობა გახსნა, რომელშიც 250-მდე თანამშრომელი იმუშავებს. Თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი უახლესი ტექნიკითა და ინვესტორით აღჭურვილ შენობაში ოპერატიული რეაგირებისა და რკინიგზის ობიექტების დაცვის ჯგუფები განთავსდებიან. Гардабნის რაიონში დაცვის პოლიცია 70-მდე ობიექტის დაცვას უზრუნველყოფს. Шинага сакмета სამინისტრო პოლიციელთათვის სამუშაო გარემოს გაუმჯობესების მიზნით ახალი შენობების მშენებლობა, რეაბილიტაციასა და სხვა ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას აქტიურად განაგრძობს. Რიგით მეშვიდე ახალი შენობა გავხსენით. Ჩვენ მუდმივად ვცდილობთ, რომ ჩვენი პოლიციელების სამუშაო გარემო მაქსიმალურად გავაუმჯობესო და ამ მიზნით სხვადასხვა ინფრასტრუქტურულ პროექტებს ახორციელებთ. Ახალ შენობაში დაცვის პოლიციის 250-მდე თანამშრომელი მუშაობს. Აქ მათ ყველა პირობა აქვთ შექმნილი იმისთვის, რომ კიდევ უფრო ეფექტურად შეასრულონ მათზე დაკისრებული მოვალეობები. Მომავალში მთელი ქვეყნის მასშტაბით ახალი თანამედროვე შენობების აგება და ძველი შენობების რეაბილიტაცია აქტიურად გრძელდება. Ჩვენთვის ძალიან სასიამოვნო ახალ კომფორტულ გარემოში მუშაობა. Ფიქრობ, ეს ყველა ჩვენთაგანისთვის დამატებითი სტიმულია, რომ უფრო მეტი მონდომებით და წარმატებით შევასრულოთ დაკისრებული მოვალეობა.